სექსტინგი. სექსტინგი ელექტრონული მოწყობილობის საშუალებით ინტიმური შინაარსის მიმოწერას, სექსუალური შინაარსის ფოტოების, ვიდეოების, ხმოვანი შეტყობინებების გაზიარებას გულისხმობს. შეიძლება სექსტინგი სახალისოდ მოგეჩვენოს, მაგრამ მას რეალური საფრთხეები ახლავს თან. ამიტომ სანამ სხვა ადამიანს ციფრულად პირადი ცხოვრების ამსახველ მასალას გაუზიარებ, უნდა გაითვალისწინო. სურვილი და გააზრება. გახსოვდეს, რომ მასალის გაზიარების მომენტშივე კარგავ კონტროლს იმაზე, თუ რა ბედი ელის მას მომავალში. პირველ რიგში გაიაზრე რისკი, რომ გაგზავნილი მასალა შენი შანტაჟის, იძულების ან შენზე შურისძიების იარაღად შეიძლება იქცეს. არ გაგზავნო მსგავსი შინაარსის მასალა, თუ არასრულყოვანი ხარ. არავის წინაშე გაკისრი ამის ვალდებულება. ნუ გაგზავნი მასალას, თუ ეს გააზრებით არ გსურს. სანდოობა. კარგად დაფიქრდი რამდენად სანდოა ადრესატი. ისიც გაითვალისწინე, რომ ხშირად ასეთ მასალას ყოფილი შეყვარებულები, პარტნიორები, მეუღლეები ავრცელებენ. ამ ფენომენს ეგრეთ წოდებული revenge porn, ანუ შურისმაძიებელი პორნოგრაფია ეწოდება და მისი მსხვერპლი მსოფლიოში მილიონობით გოგო და ქალია. უსაფრთხოების კონტროლი. თუ მაინც გადაწყვეტ, რომ მსგავსი შინაარსის ფოტო ან ვიდეო გაგზავნო, ეცადე შეუძლებელი იყოს შენი ამოცნობა, არ გამოაჩინოს სახე, ატუ, ხალი, იარა ან სხვა მაიდენტიფიცირებელი ნიშანი. არ გადაიღო ისეთ ფონზე, რომელსაც შენი ნაცნობი მარტივად იცნობს. გამოიყენე დაცული აპლიკაცია ან აპლიკაციის ფუნქცია, რისი საშუალებითაც ადრესატს არ ექნება შესაძლებლობა დასკრინოს ან გადმოიწეროს შენ მიერ გაგზავნილი მასალა. არ დაგავიწყდეს, რომ მასალა შეიძლება ადრესატისგან დამოუკიდებლადაც გავრცელდეს. ამიტომ მოუფრთხილდი პერსონალურ ინფორმაციას და გააფრთხილე ადრესატიც, დაიცვას ციფრული უსაფრთხოების წესები.